გამოჩენილ მუსიკოლოგს გივი ორჯონიკიძეს 80 წელი შეუსრულდებოდა. ამ თარიღის აღსანიშნავად გამართა საიუბილეო კონცერტი, რომელზედაც შესრულდა სამი ავტორის, სულხან ნასიძის, გია ყანჩელის და იოსებ ბარდანაშვილის ის ნაწარმოებები, რომლებიც ეძღვნება გივი ორჯონიკიძის ხსოვნას. ამით ამ კომპოზიტორებმა გამოხატეს თავიანთი მაღალი დამოკიდებულება და თავიანთი მადლიერება ამ უნიჭიერესი ადამიანის მიმართ. გივი ორჯონიკიძემ უმნიშვნელოვანესი ძვრები და გარდაქმნები მოახდინა არამარტო ქართულ მუსიკის ცოდნებაში. იგი საერთაშორისო დონისა და მასშტაბის მუსიკოსი, მეცნიერი, მუსიკოსი, პუბლიცისტი, კრიტიკოსი და საზოგადო მოღვაწე გახლდათ. გივი ორჯონიკიძემ დღეს უკვე მას უკვე თავისუფლად შეიძლება ვუწოდოთ მუსიკის ცოდნე რეფორმატორი, რომელიც იყო როგორც არამარტო თეორეტიკოსი, არამედ პრაქტიკოსიც, რომელიც აქტიურად მონაწილეობდა ცოცხალ შემოქმედებით პროცესებში, მხარში ედგა თანამოღვაწე კომპოზიტორებს, ბიცკს აძლევდა 60-იანელთა ნოვატორულ ძიებებსა და მისწრაფებებს. იგი ამ თაობის სულიერი მოძღვარი გახდა. გივი ორჯონიკიძე სამწუხაროდ ადრე წავიდა ამ ცხოვრებისად. 94 წლის ასაკში გარდაიცვალა. მიუხედავად ამისა, მან ბევრი რამ მოასწრო, ბევრი რამ გააკეთა, გამოაქვეყნა არაერთი წიგნი და მრავალი წერილი, ღრმა კვალი დაამჩნია ქართულ მუსიკალურ კულტურას. გივი დაჯილდოებული იყო მწერლური ნიჭით. ბრწყინვალედ წერდა ქართულ, გერმანულ და ინგლისურ ენებზე. არაჩვეულებრივი მრავალფეროვნებით და ინტენსიურობით გამოირჩეოდა მისი შემოქმედებითი მოღვაწეობა. შემოქმედებითი მღელვარებით და გზნებით აშუქებდა მუსიკალური ცხოვრების პრობლემებს. მეცნიერული გაქანებით იკვლევდა ქართული და ევროპული კლასიკური და თანამედროვე მუსიკის საკვანძო საკითხებს. ისტორიული და სოციალური პროცესების ფონზე, ზოგად საკაცობრიო მონაპოვრების შუქზე განიხილავდა ესთეტიკურ ამოცანებს და აქედან მოდიოდა მისი ხედვის სიახლე, სიფართოვე და მასშტაბურობა. გივი ორჯონიკიძის თვალთახედვის არეში მოქცეული იყო ქართული მუსიკის წარსული და აწყო სხვადასხვა თაობის კომპოზიტორთა და შემსრულებელთა მოღვაწეობა, აკადემიური და ხალხური შემოქმედების ტრადიციები, მართი ურთიერთდამოკიდებულების ფორმები, მუსიკალური ჟანრები, მათი განვითარების დინამიკა. გივის დამუშავებული აქვს ისეთი აქტუალური საკითხები, როგორიც არის საზოგადოებრივი მუსიკალური ცნობიერება, კულტურის ისტორიული მეხსიერება, კულტურის მართვა. იგი პუბლიცისტური ღელვარებით და ელვარებით განიხილავდა და ასე ვთქვათ, სწავლობდა მუსიკალური სისტემის განათლების, მუსიკალური განათლების სისტემის ამოცანებს, მუსიკალური კრიტიკის მდგომარეობას, ქართული ესტრადის მტკივნეულ საკითხებს. ერთ-ერთ ფართოა მისი, ასე ვთქვათ, გატაცებების და ინტერესების სფერო. მაგრამ მხოლოდ მუსიკალური კულტურით არ ამოიწურებოდა ეს მისი ინტერესები. მას პრემიერ წერილებს დაწერილი ქართული თეატრსა და კინოზე. ძალიან ფართოა, ამოუწურავია გივი ორჯონიკიძის, ასე ვთქვათ, შემოქმედებითი იდეების სამყარო. ღვაწმოსილია, უაღრესად დიდი არ მისი დამსახურება ქართული მუსიკალური კულტურის და საზოგადოდ ჩვენი კულტურის წინაშე. ძალიან მიხარია რომ მობრძანდით. ნამდვილად თავს მოვალეთ თვლი დღევანდელი კონცერტის წინ 2-3 სიტყვა მოგახსენოთ. მოგახსენოთ მით უფრო იმ ადამიანზე, რომელსაც მე არ მოვსწრები ვარ და თავად არ ვიცნობდი. საუბარია გივი ორჯონიკიძეზე, რომელსაც ეძღვნება დღევანდელი ჩვენი საღამო. არ ვიცნობდი უდიდეს მუსიკის ცოდნეს და უდიდეს მოაზროვნეს ქართული მუსიკისა და ქართული საზოგადოების ისტორიაში. მაგრამ ჩემზეც, როგორც ახალგაზრდა მუსიკოსზეც, მისმა არსებობამ თავისი წვლილი შეიტანა. ჩემზე გულისხმობ ჩემს თაობას, გულისხმობ დღევანდელ დღეს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ის უამრავი ძრა, სასიკეთო სიახლე, რომელიც ქართულ პროფესიულ მუსიკაში დღესაც ხდება,
უდიდესი წვლილი და წილი დამსახურების სწორედ გივი ორჯონიკიძეს მიუძღვის. ჩვენ ახალგაზრდებს და ეროვნულ მუსიკალურ ცენტრს უცებ გაგვიჩნდა იდეა, დაიბადა ეს იდეა, რომ არ გამოგვეტოვებინა გივი ორჯონიკიძის დაბადებიდან 80 წლის თარიღი და აგვეღნიშნა სპეციფიური კონცერტით. რატომ სპეციფიური? იმიტომ რომ ყველა ის ნაწარმოები, რომელიც დღეს აჟღერდება ეროვნული საკონცერტო დარბაზის სცენაზე, სწორედ გივი ორჯონიკიძის ხსოვნისადმია მიძღვნილი. მისი დამსახურება დღეს კიდევ ერთ ასპექტში იქნება. მისი დამსახურება, რომ შეიქმნა ეს არაჩვეულებრივი ნაწარმოებები. მისი დამსახურება არის ეხლაც, რომ ჩვენ მას ვასრულებთ.